ჩვენ ახალგაზრდები ვართ. ჩვენ ვირჩევთ რწმენას და არა შიშს. ჩვენ ვირჩევთ სიცოცხლეს და არა უბრალო არსებობას. ჩვენ ვირჩევთ ბრძოლას საკუთარი ქვეყნისთვის. ჩვენ რეფორმერები ვართ. და შენ? გამარჯობა. ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში მოგიყვებით ძველი ეგვიპტის უნიკალურობისა და ეგზოტიკურობის შესახებ. ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. დავიწყოთ. წარმოშობა. ეგვიპტე როგორც ქვეყანა შეიქმნა ნილოსის ნაპირებზე, დასახლებული მიწათმოქმედი ხალხის გაერთიანების შედეგად. თავდაპირველად აბორიგენები დაყოფილნი იყვნენ პატარ-პატარა სამეფოებად, რომელსაც ნომი ეწოდებოდა და სათავეში ნომარქი ედგა. ამ ნომების ურთიერთშეთანხმების ან დაპყრობების შედეგად ძველი ეგვიპტის ტერიტორიაზე ჩამოყალიბდა ორი სახელმწიფო: ზემო და ქვემო ეგვიპტე. დაახლოებით ძველი ძალთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულის დასასრულს ზემო სამეფოს მეფემ მენესმა დაიპყრო ქვემო სამეფო. ასე გაერთიანდნენ ეგვიპტეში ზემო და ქვემო სამეფოები და შეიქმნა ერთიანი სახელმწიფო. ახლა უკვე გაერთიანებულ სამეფოს ფარაონები მართავდნენ. სატახტო ქალაქი გახდა მემფისი, რომელიც მოგვიანებით ქალაქმა თებემ ჩაანაცვლა. ფარაონები. ფარაონები უდიდეს როლს ასრულებდნენ ეგვიპტელთა ცხოვრებაში. ისინი ერთდროულად ქვეყნის მართველებიც იყვნენ, უმაღლესი ქურუმებიც და მთავარი მხედართმთავრებიც. ეგვიპტელებისთვის ფარაონი იყო განკაცებული ღმერთი დედამიწაზე. იგი ღვთის შვილად მიიჩნეოდა. რას შვილად? ანუ მზის ღმერთის შვილად. თვითონ ტერმინი ფარაონი დიად სისხლს ნიშნავს. ფარაონი იმდენად აღმატებული იყო, რომ მისი სახელის წარმოთქმაც კი არ შეიძლებოდა. მას ყოველთვის შეფარვით ან ქარაგმოლად მოიხსენიებდნენ. რელიგია. ძველ ეგვიპტეში ბევრი რელიგიური ცენტრი იყო. მათგან თითოეულს თავისი კოსმოგენური სისტემა ჰქონდა. შესაბამისად არსებობდა სამყაროს შექმნის მრავალი ვერსია. დროთა განმავლობაში მზის კულტი უფრო დამკვიდრდა, ვიდრე სხვები. ისინი პატივს სცემდნენ მზის ღმერთს, ატონს, იგივე ამონ-რას. ამ კულტის თანახმად ყოველი ღვთაებისა და სიცოცხლის, ყოფიერების, პირველსაწყისი და წარმომქმნელი ღმერთი ატომი იყო. ატომმა პირველად ღმერთი შუს და ქალღმერთ ტენფუტის ღვთაებრივი წყვილი შექმნა. შუ იყო დედამიწის და ცის შუა მოქცეული სივრცე. ტენფუტი კი მისი მდედრული დანამატი. ამ წყვილმა შუა ღმერთი გები და ქალღმერთი ნუტი. გები დედამიწის ღმერთი იყო. არსებითად თავად დედამიწა. ნუტი ცის ქალღმერთი, ანუ თავად ცა. სწორედ ამ ღმერთებიდან წარმოიშვა ძველი ეგვიპტური ღმერთების პანთეონი, რომელსაც სათავეში ედგა ღმერთი ოსირისი. ეგვიპტური მითოლოგია ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და საინტერესოა მითოლოგიათა შორის. გოლი მითოლოგიებზეც შეიძლება ცოტათი ჩაღმავება ჩვენს ვიდეოებში. კომენტარებში დაწერეთ, თუ თქვენთვის საინტერესოა ეს საკითხი. მუმიფიცირება. ეგვიპტელთა რწმენით არსებობდა საიქიო და სააქაო ცხოვრება. სააქაო მოიაზრება ადამიანთა დროებით სამყოფლად, საიქიო კი მუდმივ საცხოვრისად. ეგვიპტელებს სწამდათ, რომ თუ მიცვალებულთა სხეულს კარგად შეინახავდნენ, მისი სული იცოცხლებდა. ამიტომ დამკვიდრდა გვამების მუმიფიცირების ტრადიცია. საიქიოს ეგვიპტელები დასავლეთის ქვეყანას უწოდებდნენ, რომელსაც ოსირისი მართავდა. დამწერლობა. ძველ ეგვიპტეს გარე სამყაროსთან მხოლოდ სუეცის არხის ვიწრო ზოლი აკავშირებდა. ამგვარმა იზოლაციამ განაპირობა ქვეყნის ეგზოტიკურობა და თვითმყოფადობა, რაც გამოვლინდა როგორც დამწერლობასა და ლიტერატურაში, ასევე რელიგიაშიც. ეგვიპტური დამწერლობა იეროგლიფური გახლდათ. ეს იეროგლიფები კი ძალიან ცოტამ თუ იცოდა. ცოდნეთა რიცხვში მხოლოდ ქურუმები, სახელმწიფო მოხელეები და გადამწერები შედიოდნენ. მოკლედ რომ ვთქვათ, მაღალი ჩინის ადამიანები. პირველი ეგვიპტური წარწერები ჩნდება დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულის დასაწყისში. ესენი ძირითადად მოკლე სამეფო ჩანაწერებია. არქიტექტურა. იმდროინდელ მსოფლიოში ეგვიპტელების არქიტექტურა ერთ-ერთი ყველაზე განთქმული გახლდათ. მათი ნაგებობები უნიკალური გეომეტრიული სიზუსტით არის აშენებული. ამის მაგალითად დიდი სფინქსი და პირამიდების კმარა. როგორც ჩვენთვის ცნობილია, პირველი პირამიდა აშენდა ფარაონ ჯოსერის მეფობის დროს. მისი არქიტექტორი ფარაონის კარის ხუროთმოძღვარი და პირველი ვეზირი იმჰოტეპი იყო. მისი აგებული პირამიდა საფეხუროვანი პირამიდის სახელითაა ცნობილი. ეგვიპტის მთავარი მშვენებაა გიზის ველი, სადაც სამი უდიდესი პირამიდა მდებარეობს: ხეოფსის, ხაფრას და მენკაურას. მათ შორის ყველაზე დიდია ფარაონ ხეოფსის პირამიდა. მისი მშენებლობა ჩვენ წელთაღრიცხვამდე 26 საუკუნეში დაიწყო. ამ პირამიდის სიმაღლე იყო 157 მეტრი და თითოეული გვერდის სიგრძე 230 მეტრი.
მიწათმოქმედება, ეგვიპტური კულტურა მთლიანად დაფუძნებულია მდინარე ნილოსზე, რადგან ამ რეგიონში წვიმა თითქმის არ მოდის. ნილოსი აქ ტენის ერთადერთი წყაროა. ზაფხულობით ნილოსში წყლის დონის მომატებასა და მიმდებარე ტერიტორიების დატბორვის შემდეგ მიწის ზედაპირზე ნაყოფიერი შლამი რჩებოდა, რომელსაც ადამიანები მიწათმოქმედებისთვის იყენებდნენ. თუმცა ნილოსი საფრთხესაც უქმნიდან ნათესებს. ადიდებულ წყალს მათი განადგურება შეეძლო. თანდათან ეგვიპტელებმა ბოვარძნილი წყლის სარწყავი არხებით რეგულირება ისწავლეს. მათ მდინარის კალაპოტის გასწვრივ ძირითადი არხი გახავდათ. მისგან პატარ-პატარა არხებით კი წყალი ნათესებზე მიდიოდა. ძირითადი არხით ავსებდნენ წყალსაცავსაც, რომელსაც გვალვის დროს ნათესების მოსარწყავად იყენებდნენ. მიწათმოქმედების ასეთ სახეს, რომელიც ძირითადად ნიადაგის ხელოვნურ მორწყვაზეა დამოკიდებული, საირიგაციო, ანუ სარწყავი მიწათმოქმედება ეწოდება, რის შექმნასაც ძველ ეგვიპტეში დაედო საფუძველი, თანაც საკმაოდ წარმატებულად. სასამართლო სისტემა. ძველი ეგვიპტის სიძველის მიუხედავად, სასამართლო სისტემა შეიძლება ითქვას იდეალურად ჰქონდათ აწყობილი. უზენაესი მოსამართლე ფარაონი იყო, მაგრამ ქურუმებიც და სახელმწიფო მოხელეებიც ერთვებოდნენ მართ მსაჯულების პროცესში. სასამართლო დოკუმენტებში ნაჩვენებია, რომ ეგვიპტური კანონები ეფუძნებოდა ზოგად მოსაზრებებს ჭეშმარიტებასა და მცდარზე. პრიორიტეტული ყოველთვის იყო შეთანხმების მიღწევა და კონფლიქტის გადაჭრა მოლაპარაკების გზით. ადგილობრივი სასამართლო ორგანოს უხუცესები, ცნობილი როგორც კენბეტები, ედგნენ სათავეში. ისინი პასუხისმგებელნი იყვნენ მცირე მნიშვნელობის უთანხმოებებსა და საჩივრებზე, უფრო მნიშვნელოვან საქმეებს, მკვლელობებს, სამამულო გარიგებებს და აკლდამების დარცვას იხილავდა დიდი კემბეტი, რომელსაც ვეზირი ან თავად ფარაონი განაგებდა. მოსაშლეები და მომჩივანები საკუთარ თავს წარადგენდნენ და ვალდებული იყვნენ ფიცი დაედოთ სიმართლეზე. მცირე დანაშაულისთვის საშელი მოისალდა ჯარიმის დაწესებას, ცემას, სახეზე დაღდასმას ან განდევნას. სერიოზული დანაშაული, მაგალითად მკვლელობა ან სარკოფაგის გაძარცვა, ჩებოდა ეგზეკუციით, რომელიც გამოიხატებოდა სხეულის ნაწილების მოჭრით, დახრჩობით ან მშავდებულის კოცონზე დაწვით, და ეს ყველაფერი არ არის. სასჯელი შეიძლება გავრცელებულიყო დამნაშავის ოჯახზეც. ეკონომიკა. ეკონომიკის დიდი ნაწილი ცენტრალიზებული და მკაცრად კონტროლირებადი გახლდათ. მიუხედავად იმისა, რომ ძველი ეგვიპტელები მონეტას გვიან პერიოდამდე არ იყენებდნენ, მათ უკვე ჰქონდათ გარკვეული ტიპის ფულისა და ბარტერის სისტემა, ხორბლის სტანდარტული ტომრებითა და დებენით. დებენი დაახლოებით 91 გრამს, სპილენს ან ვერცხლს იწონიდა. მუშებს გასამრჯელოს მარცვლეულით უხდიდნენ. ვაჭრობის ფასები დაფიქსირებული იყო მთელ ქვეყანაში, ჩამოწერილი სიები ჰქონდათ. მარცვლეულის გაცვლა შესაძლებელი იყო სხვა საქონელზე, ფიქსირებული ფასების სიის მიხედვით. ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეში ეგვიპტეში უცხოეთიდან შემოვიდა ფულადი სისტემა მონეტების სახით. თავდაპირველად მონეტები იყო ძვირფასი ლითონის სტანდარტული ნაჭრები, თუმცა მალევე, მომდევნო საუკუნეებში, საერთაშორისო ვაჭრობა უკვე მონეტებით ხდებოდა. საინტერესოა ის, რომ ტაძრები ეკონომიკის ხერხემალს ქმნიდა. ეს იყო არა მხოლოდ ლოცვის, არამედ ერის სიმდიდრის შეგროვების და შენახვის ადგილი. ის ქმნიდა ხაზინებისა და ბეღლების სისტემას. ამ სისტემას ზედამხედველთა საბჭო განაგებდა. ისინი იყვნენ მარცვლეულისა და საქონლის გამნაწილებელნი. ნაპოლეონი და ფრანგები. ეგვიპტის მიმართ ინტერესის განახლება ნაპოლეონ ბონაპარტის სახელთანაა დაკავშირებული. ყველაფერი დაიწყო ნაპოლეონის ლაშქრობით 1798 წელს, ეგვიპტელი მამლუქების წინააღმდეგ. ლაშქრობის დროს აღმოჩენილი იქნა ძველ ეგვიპტური ცივილიზაციის ნაკეთობები, რომლებმაც ევროპელებს კვლავ გაუჩინა ინტერესი ძველ ეგვიპტური კულტურის მიმართ. 1822 წელს ფრანგმა მეცნიერმა ჟან ფრანსუა შამპოლეონმა მოახერხა დიდი ხნის დავიწყებული ეგვიპტური იეროგლიფების წაკითხვა. ამან საშუალება მოგვცა შეგვესწავლა ძველი ეგვიპტური ნაწერები. ამ ყველაფრის გამო 1822 წელი ითვლება ეგვიპტოლოგიის დაბადების თარიღად. და დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქებო არ დაგავიწყდეთ. ეს დიდი სტიმული იქნება იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგი და საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.